Მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ გურიას 11-ზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. Putin Zelenskistan șehodris țină aghmdegi ararist Turketis sagareo sakmeta ministris informatsiit amis shesakheb Rusetis prezidentma turk kolegas sa telefono saubris dros ganutsxada. Mevlut Chaushoglu Mantalis diplomatiis forumze konferentsiis dros tvkat rom Turketi ganakdzobs zalisxmevas rata Ukrainisa da Rusetis liderebi molaparekebis magidastan daasxnen. Turketis pirlma diplomatma quratgeba gaamakhvila tsetskhlis shetsqvetisa da humanitaruli koridorobis autsileblobazets mat shoris Karak Mariupolshi. Rusetis prezidentul Vladimir Putin, ჩვენს prezidents Recep Tayyip Erdoğan, sa telefonul sa ubrisas utkhra, rom is Zelenskistan shekhodris tsinaaghmdegi ar aris. Amis shesakheb Lavrovma preskonferentsiaze kidev ertkhel ganatskhada. Ukrainuli mkhare mzada, kveqneb shoris seriozuli molaparakebebi gerdzeldeba teknikur da sva sakitkhebze. Ori cuvântul președintelui Shekhodris organizează de că Ucraina se dărușe chiar și smulă pare că pe bismul momentului raundi dreșe unde ședges. Didi albața bici Shekhodra videoconferenței s regim și ceaiul. Ucrainis președintis opisis hamzuanelism ceaiul. Cerșrom delegația bici aromat genle bici dreșe smulă pare că bici cine s-ar ședge gepșia jambeben. Acoi Mihailo Podolia că ambopstrom Moscovistoni și samcineva cetsulia da mumla pare că bici stiloben ultimatumi senit sau bars tavia aridon. Trandeli Shekhodris și sahab informația s-a afcelat Rusetis președintis prespikeri. Dimitri Peskovic. Მოლაპარაკებებზე გამახვილა ყურადღება თავის მორიგ მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ საკუთარ ხალხს გვიან ღამით მიმართა. უკრაინის პირველმა პირმა ნატოს უკრაინის ცის დახურვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და შეახსენა დასავლეთს თუ რა არის მოსალოდნელი რუსეთისგან. საერთაშორისო მოხალისეების ცენტრის აფეთქებას 35 ადამიანი ემსხვერპლა, 134-მა კი მძიმე დაზიანებები მიიღო. Ამ პოლიგონზე არ მიმდინარეობდა პროცესები, რომლებსაც რუსეთის ფედერაციისთვის რაიმე საფრთხის შექმნა შეეძლო. Ინციდენტის ადგილიდან ნატოს საზღვრებამდე მხოლოდ 20 კილომეტრია. Გასულ წელს ნატოს ლიდერები მკაცრად გავაფრთხილე, რომ თუ რუსეთის წინააღმდეგ პრევენციულ ზომებსა და სანქციებს არ მიიღებდნენ, ის ომის გზას აირჩევდა. Მართლები აღმოჩნდით. დიდხანს ვსაუბრობდი ჩრდილოეთ ნაკადი ორის პროექტზე. Romelic Europas did dartqmas miaqenebda. Akats martlebi aghmochndit. Akhla isev gagimeorebt. Ukrainis tsis archaketva nishnavs rom rusuli raketebi tkvens territoriazets NATO's mokhalakheebis sakhlebs daetsema. Es mkholot drois sakitkhia. Ukrainuli delegatsiis tsevrebi rusettan qovelgivr molaparakebebs atsarmoeben. Chveni delegatsiis tsevrebs akt konkretuli davaleba da es prezidentebis shekhvedris organizeba. Es ikneba shekhvedra romelsats dartsmonebuli vart titeuli chvengani elodeba. Mesmis rom es rtuli gza, magram autsi ბელია. Მოლაპარაკებებზე უნდა მივიღოთ გარანტიები, რომელიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ისეთი, როგორიც ბუდაპეშტში იყო და ისეთი, როგორიც ჩვენი ქვეყნის ცის ჩაკეტვის საკითხია. Მიღებულ შედეგებზე უკრაინელებს უნდა შეეძლოთ იმის თქმა, რომ ეს მუშაობს და გარანტიებიც ნამდვილია. Mașulele de adgilobrui mosahleba am drum de stilops, calaks nigirovka și nangreb și mocolele bi amoibanon, sahairo ierishi, ocupante ma Nicolae Solkši, oksegui trezdilit meidanes. Poliția de mașulele bi mușaba în Kievșit, sobolonii subanși, urvi, schrasar tulien și nubas mocla, rasat schanzari mocla, amet abdet snobili ori gardațului și sahe. Ucrainului medies informații, dili da im bomba, jit omiris region și sopeli staviceț, scanat curte și udișe nubadașa, da o tri adamieni. Mulțumesc, vitare baclau Mariupol și da სახლებაში ამ დრომდე ვერ ხერხდება ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება. ქალაქ ირპენში დაბომბვას სემსხვერპლა დედაშვილი, ამერიკის ხმის ჟურნალისტი კი იტყობინება, რომ ბავშვთან ერთად დაიღუპა მარიუპოლის სამშობიაროზე ირეშის შედეგად დაშავებული ორსული ქალი. რაც შეეხება ფრონტზე არსებულ ზოგად მდგომარეობას, უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი წერს, რომ მასში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მომხდარა. Ertsaatshi sakartvelos prezidents parlamentshi eludebian Salome Zurabishvili kanondebulebs sakutari sakmianobis shesakheb angaris chaabarebs. Sesiamde ki soret am tsutebshi kanondebulebi biuros khdomaze ikrebebian. Ra molodinebi akt deputatebs Merian Gorgodzia pirdapir etershi kismet Merian. Deputatebi ambobeni rom მათ აქვთ მოლოდინი იმის შესახებ, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს დომათა დარბაზში გაამახვილებს ყურადღებას ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან პროცესებთან დაკავშირებით და ამავე დროს საუბარია იმის შესახებ, რომ პრეზიდენტის მოხსენებაში მნიშვნელოვანი აქცენტები იქნება ასევე გაკეთებული რეგიონში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, რადგანაც უკრაინის ტერიტორიაზე საუბარი მოქმედებები მიმდინარეობს.
დაახლოებით 1 საათში უნდა დაიწყოს სალომე ზურაბიშვილის სიტყვით გამოსვლა საკანონმდებლო ორგანოში და ამ დროისთვის უკვე განსაზღვრული არის ფორმატი. მას შემდეგ, რაც სალომე ზურაბიშვილი დარბაზში შეკრებილ კანონმდებლებს მიმართავს საკუთარი სიტყვით და ამისათვის არის განსაზღვრული დაახლოებით 40 წუთი, ამის შემდეგ უკვე სიტყვით გამოვლენ საკანონმდებლო ორგანოს ტრიბუნასთან ფრაქციის თავმჯდომარეები და ასევე პოლიტიკური ჯგუფის თავმჯდომარეები და რადგანაც დღეს არ არის განსაზღვრული კითხვა პასუხის ფორმატი, ამის შემდეგ უკვე საქართველოს პრეზიდენტს ექნება შესაძლებლობა, რომ შემაჯამებელი სიტყვით კვლავ მიმართოს საზოგადოებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში უნდა დაიწყოს პარლამენტის ბიუროს სხდომა და შემდეგ უკვე 12 საათისთვის ჩანიშნული არის დღევანდელი პლენარული სხდომა, სადაც ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საკუთარი მოხსენების წარდგება საზოგადოების წინაშე. Მადლობა მირიან, ეს მირიან გორგოძე იყო და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან. ასე იყო კურიერი 11-ზე, 12 საათზე, დღის ამბებს უკვე თამთა გაზაშვილი გააცნობთ, მე კი ამით გემშვიდობით ნახვამდის.